მისი უწმიდესობა და უნეტარესობა იყო ეკლესიათა მსოფლიო საბჭოს ერთ-ერთი პრეზიდენტი. ეს იყო 79 წელს აირჩიეს თუ 78-ში ზუსტად არ მახსოვს 83 წლამდე. ეკლესიათა მსოფლიო საბჭო, რომელიც აერთიანებდა ყველა ქრისტიანულ ეკლესიებს მსოფლიოს, ჰყავდა 6 პრეზიდენტი, სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლები. 91 წელს თუ 80 წელს ზუსტად არ მახსოვს, პირველი დელეგაცია ეკლესიათა მსოფლიო საბჭოსი ჩამოვიდა საქართველოში თბილისში ოფიციალური ვიზიტით, ანუ თავის თანაპრეზიდენტთან. პატრიარქი უკვე პრეზიდენტი იყო. და ძალიან თბილად მივიღეთ ყველაფერი, მათ შორის იყო ერთ-ერთი ქალბატონი, რომელიც იყო პირველი ქალი ეპისკოპოსი კანადის გაერთიანებული ეკლესიის. ეს პროტესტანტული ეკლესია არის. ძალიან ისეთი ყოჩაღი, ძალიან ისეთი ენერგიით ახსავსე ქალბატონი იყო. და რომ ჩამოვიდნენ, რომ მოვიდნენ პატრიარქთან მიღებაზე, ზუსტად აი ამ ოთახში იყო მიღება, ეს ქალბატონი სადღაც აქ იჯდა სკამზე. მერე წავედით სიონის ტაძარში და გაგიჟდა ეს ქალი, რა დღეში იყო სიონის ტაძარი, იმიტომ რომ სიონის გარშემო იყო რაღაცა საშინელი ბარაკები, ენით აუღწერელი რაღაცა ფიცრული პატარა სახლები, უამრავი ხალხი ცხოვრობდა, რაღაცა სარეცხი იყო გამოფენილი აქეთ-იქით, ტაშტები გამოტანილი, აქვე რეცხავდნენ, აქვე ნაგავი იდგა და რატო არისო ესეთ მოუვლელიო ეს საკათედრო ტაძარი, რომ ხარიკმა ესეა და საბჭოთა კავშირი იყო, მაგათაც ჩვენი რაც ეს მოდათ, რომ გარკვეული შეზღუდვები იყო, ეკლესიას გარკვეული შეზღუდვები ჰქონდა და მთლად ესეთი კაი ურთიერთობა საბჭოთა ხელისუფლებას ეკლესიასთან არ ჰქონდა, მათ შორის საქართველოშიც. მაშინ მივედით სპეციალურად, იყო ესეთი მინისტრთა საბჭოსთან არსებული რელიგიის საქმეთა საბჭო, მე თუ არ მეშლება, მაშინ გივი მაისურაძე იყო ამ საბჭოს უფროსი. მივედით მთლად მაღალ, ასე ვთქვათ, დონეზე საბჭოთა საქართველოს კომუნისტური პარტიის და მაშინ არც ისე ბევრი ეს უცხოური დელეგაციები ჩამოდიოდნენ საერთოდ როგორც წესი და ეს ძალიან მაღალი დონის დელეგაცია იყო. და ეს ლოის ვილსონმა თქვა, რომ ჩვენო ყველაფრის შესახებო დავწერთო, როგორ ესე იგი ზღუდავთო თქვენ ეკლესიას, როგორ არ უვლითო თქვენ, ეს მარტო ეკლესია არ არის, ეს არის ასევე ისტორიული ძეგლი, ეს არის თქვენი ქვეყნის წარსული და რამე ქენით რამე მიხედეთ და მოაწესრიგეთ აქაურობა, იმიტომ რომ ჩვენ პირველი დელეგაცია ვარ და აწიო ხშირად ჩამოვლენო ეკლესიათა მსოფლიო საბჭოს წარმომადგენლები და ესე დატოვება ამის არ შეიძლება. ეს იყო რაღაცა ძალიან ისეთი სერიოზული ბიძგი, რომ მთავრობა მართლა მიაქცია მაგას ყურადღება. მერე ჩაერთო ეს ძეგლთა დაცვის სამმართველო იყო მაშინ და ეს ყველა ბარაკები რამდენიც ვიცი აიღეს, დააკმაყოფილეს მოსახლეობა თავისი ამ მოთხოვნების მიხედვით რაღაცა საცხოვრებელი იმითი და აი ეს ქვაფენილი ეს ყველაფერი გარშემო დააგეს, ანუ უწმიდესი ძალიან კმაყოფილი იყო, იმიტომ რომ გალამაზდა აქაურობა, გაფარდოდა. რა თქმა უნდა, მერე შემატეს, მე რამდენადაც მახსოვს, ის კედელი ააშენეს, იმიტომ რომ კიბეები სხვანაირი იყო ჩამოსასვლელი, მე მგონი მარტო ერთი კიბე იყო აქედან ჩამოსასვლელი. მაშინ საპატრიარქო ძალიან რთულ პირობებში იყო, იმიტომ რომ მთელი საპატრიარქო იყო ეს შენობა. ეს იყო უწმიდესის კაბინეტი და სამუშაო მისაღები ოთახი, ხოდა საძინებელი ოთახი და სასადილო ოთახი. ქვევითაც 3 ოთახი იყო, ერთი იყო ქორეპისკოპოსის კაბინეტი და ყველა მოდიოდა ქორეპისკოპოსთან. ერთი ოთახი იყო დედების ოთახი, სადაც ცხოვრობდნენ სამზარეულოდ და ერთი ოთახი იყო, სადაც იჯდა პატრიარქის მდივანი გრიგოლ მშვიდობაძე, რომელიც იყო
სამი პატრიარქის მდივანი. მე რომ მოვედი საპატრიარქოში, რაღაც 80 წელს მიღწეული იყო და ძალიან ისეთი საინტერესო პიროვნება იყო, ბევრის მცოდნე, რაღაც მოსიარულე ესეთი არქივი იყო. მე მახსოვს მე ერთხელ მეუბნება, რომ რაშია საქმე ბორის? ყველაზე გვიან თქვენ მოდიხართ სამსახურში. მოთხარი, გრიგოლი სამაგერად ყველაზე ადრე მივდივარ. ხო, აი სწორიაო. მე ნახევარსაათში, მაიცა რა მითხარიო შენა? კარგად ახლა გამიარკვიო, რას ქვია ყველაზე ადრე მიდიხარ. ნანა იყო მაგის ქალიშვილი, რომელიც აქ მუშაობდა შიკრიკად. წერილები მოქონდა, პრესა მოქონდა, გაზეთები რაღაცა მიქონდა. იმიტომ რომ ფოსტა მაშინ არ მუშაობდა და მე მგონი საპატრიარქოს ფოსტას როგორც წესი არ ღებულობდნენ. უარს ამბობდნენ რაღაცა საპატრიარქოს ფოსტაზე და რაღაც იგზავნებოდა რაღაცა გზავნილები იყო სხვადასხვა რეგიონებში. იყო ორი ბეჭდავი, ციცინა ჟვანია და ბელა, ორივე ცალკე ბეჭდავდა მანქანებზე, იმიტომ რომ კომპიუტერი არ არსებობდა. მანქანაც ძველი იყო, ნიკოლოზის დროინდელი შავი რაღაცა რკინის. ერთი იყო პლასმასის, ბელას ჰქონდა ეს დიდი კარეთკი, ტრიკ. აქეთ იმაშველოდა, სულ ეს ლენტი უფუჭდებოდა, ახალ ლენტს სახვევდა. ერთი თამარა იყო ბუღალტერი, ერთი თამარა იყო მოლარე. სულ ჩხუბობდნენ ერთმანეთში. სულ რას ვერ იყოფდნენ, არ ვიცი. იყო კიდე რამოდენიმე კაცი და იყო საგარეო განყოფილება და ეს ბჭყალებში იყო. მე ვიყავი მდივანი განყოფილების, დოდო ველიაშვილი იყო ინგლისურის თარჯიმანი, დარეჯან ცხადაძე გერმანურის თარჯიმანი, ნიკა მჭედლიშვილი იყო მემატიანე, მიშა თარხნიშვილიც იყო მემატიანე, ყველანი ერთ ოთახში ვიჭერდით და თამრიკოს კიდე უკან ქონდა იქ საწყობი. და იყო ერთი ტელეფონი გრძელი შნურით, რომ აი ესე დადიოდა და ყველა ამ შნურს ფეხს კრავდა, ზოგი ეცემოდა, ზოგი იმეშვებოდა. და ერთი ძალიან კარგი მომენტი მახსოვს. ანუ ხმაური იყო საშინელი. ჩვენ კიდევ ახერხებდით, რომ ვიჭერდით რაღაცას, თარგმნიდით და რაღაცას. ყველა თავის საქმეს აკეთებდა. ხმაური თამარა დაურეკა ვიღაცამ ტელეფონზე. ეს არ დამავიწყდება და დაელაპარაკა ტელეფონით და მე უთხრა ტელეფონი ჩამაწერინეო. მან უკარნახა ტელეფონის ნომერი, მაშინ მობილური არ არსებობდა, ჩვეულებრივი ტელეფონები იყო და დაამთავრა ლაპარაკი და მე ზის ანგარიშობს და ანგარიშობდნენ შჩოტებზე. დიდი ესეთი ხის ერთსაც და მეორესაც. კალკულატორი არ არსებობდა მაშინ. და თამარა ზის და აი ესე თემს იჩეჩავს, საკროლები ეს უკეთია, რომ საიდანა მაქვს 221,000 ზედმეტი მანეთი მეებში, საბუთებში. ის მეორე თამარა ოთახის ბოლოში ზის. ესე იცინის ვერ ხდება რას. ის კიდე თავს იკლავს, რომ საიდან მოვიდა ეს ფული და კაიო, მეწოდებიო, ტელეფონის ნომერი რო გითხარ, კი არ ჩაიწერეო, შჩოტებზე ჩამოხვედი. კი არ ჩაიწერა. რაღაცას ანგარიშობდა და 22, 10, 34, 221,000 რაღაცა მიაყო. ის თამარა ცალკე ყვიროდა, იმიტომ რომ სუკიო და კარი დაკეტეთ, კარი, იმიტომ რომ მოდიოდნენ ეს ფულები, მოქონდათ მანეთიანები, სამმანეთიანები, აი ესეთი მაგიდაზე და პატარა მაგიდა კარს რო გამოვა ეს ფული გაფრინდებოდა. ყველანი ხტებოდით, ამ ფულს ვაგროვებდით, ისე უდევდით. უწმინდესი იყო ძალიან ისეთი საინტერესო პიროვნება იყო. ძალიან ცნობის მოყვარე. აბსოლუტურად ყველაფერი აინტერესებდა და აი ესე ბოლომდე იცოდა ხოლმე ყველაფერზე მოძიებას ინფორმაციის, ანუ ესე ზერელეთ არ უყვარდა. ხა მე ვიმუშავე აქ 12 წელი პრაქტიკულად. არ მახსოვს მე რომ ვიღაცას დაუყვიროს, ვიღაცაზე ხმა აწიოს. ხდებოდა ხოლმე რომ მაშინ ერთი პერიოდი ძალიან ინტენსიური მიწერ-მოწერა ჰქონდა ჩვენ საზღვარგარეთთან, იმიტომ რომ
უძმიდესი ახალგაზრდა გახდა ძალიან პატრიარქი. 45 წლის გახდა პატრიარქი და ქრისტიანული სამყაროსთვის ეს ძალიან ახალგაზრდა ასაკი იყო მაშინ. მე როგორც მახსოვს, სხვა მართლმადიდებელი ეკლესიების პატრიარქები უკვე საკმაოდ მოხუცებულები იყვნენ ასაკში და პატრიარქი თან ძალიან ესეთი ქარიზმატული იყო ფიზიკურად. ესეც თავის როლს თამაშობდა და ამ ეკლესიათა მსოფლიო საბჭოს პრეზიდენტი იყო, მე რეფორმატორი იყო, იცით? ახლა რამოდენიმე მღვდელმთავარი იყო მაშინ, მე როდესაც დავიწყე რაღაცა 10-მდე ალბათ, ხო? არც კი. სამღვდელო პირების ნაკლებობაც იყო. დიაკვნებიც არ იყვნენ, მღვდლებიც არ იყვნენ. სემინარია მაშინ არ არსებობდა, მერე გაიხსნა, აკადემია რა თქმა უნდა არ არსებობდა, უფრო გვიან გაიხსნა. მაგრამ რეფორმატორი იყო, ანუ მუდმივად იღწვოდა იმისკენ, რომ რაღაცა გაეუმჯობესებინა, რაღაცა უკეთესობისკენ შეეცვალა. სხვადასხვა გამოსდიოდა, რომ იტყოდა, ძალიან რთულად გადაიფიქრებდა, რაღაცას რომ დააპირებდა რაღაცის გაკეთებას, ბოლომდე მიიყვანდა. ხოლო მე იქიდან დავიწყე ლაპარაკი, რომ არ მახსოვს მისი, ასე ვთქვათ, ხმამაღალი ლაპარაკი. თუ რაღაცა არ გამომდიოდა, მაგალითად რაღაცის თარგმანს ვთხოვდა წერილის. ვერ მოვასწრებდი ხოლმე ამის თარგმანს, იმიტომ რომ ჩვენ ისე კი არ დაგვეთარგმნა, დაგვებეჭდა ის ქართულად და უკვე ნაბეჭდი ის მიკრული თავის წესი ჰქონდა, მოგვეტანა პატრიარქთან. ხანდახან ჩვენ გვაკითხებდა იმ დათარგმნს, თვითონ კითხულობდა. ყოველთვის მეუბნებოდა ხოლმე, კარგი, ბორის, არა უშავს, ხვალ გააკეთეთ. ხვალ თუ ვერ გავაკეთეთ, ზედ გააკეთეთ. ერთხელ შენიშნოს თუ მოგცემ და მეორედ აღარ გააკეთე. სულ ამბობდა თუ გასაგებია, უნდა გაეგოთ. ბევრი რამე გააკეთა, ბევრი აი გავიხსენეთ სინას მთის წმინდა ეკატერინეს მონასტერში დაჟინებით მოითხოვა ბიბლიოთეკაში შესვლა, იმიტომ რომ არ მახსოვს მე საიდანღაც ჰქონდა ინფორმაცია, რომ მართლა ჩამოინგრა იქ ბიბლიოთეკის შენობაში ერთ-ერთი კედელი, რომლის უკანაც იპოვეს ბევრი ხელნაწერი. მთავარეპისკოპოსი, სინას მთავარეპისკოპოსი დამიანე უმტკიცებდა, რომ არ არის იქ ქართული ხელნაწერები, რომ ეს სომხური ხელნაწერებია. უწმინდესს უმტკიცებდა, რომ არა, მე ვიცი, რომ ქართული არის. აი წამოდით მაჩვენეთ. არა სომხური, არა წამოდით. მაინც მიაღწია იმას, რომ შევიდა და პირველი გრაგმილი, რომელიც აიღო, აღმოჩნდა ქართული. აი ამ დაჟინებული მოთხოვნით შემდგომ თხოვა ამ ბიბლიოთეკარს, რომ გაეკეთებინა ნუსხა ამ თვითონ იჯდა ბიბლიოთეკაში, თვითონ ხსნიდა ამ გრაგმილებს, რაზუარზე იყვნენ, იმიტომ რომ ყველანაირ იმას პოულობდნენ, რომ ხელთათმანები არა გვაქვს და ხელთათმანისგან არა უშავს უწველი მომეცითო, ძველით გავხსნი, თვითონ პირადად ხსნიდა, ეს ქართულია, ეს სომხურია, ეს არ ვიცი სადაურია, მაგრამ ეს ქართულია, ნამდვილად ვიცი და აწერინებდა ამ სიას. ეს სია ჩამოიტანა მერე საქართველოში და მერე ორჯერ იყო მეცნიერების დელეგაცია წასული, უკვე რა თქმა უნდა, სინას მთავარეპისკოპოსის თანხმობით, ისინი მუშაობდნენ ამ წმინდა ეკატერინეს მონასტერში და ცხოვრობდნენ კიდევაც. პირველი შემთხვევა იყო, როდესაც ქართველი მეცნიერები მუშაობდნენ წმინდა ეკატერინეს მონასტერში. ნამდვილად თუ იყო რაღაცა აღწერილობა ქართული ხელნაწერების, რომელიც სინას მთაზე წმინდა ეკატერინეს მონასტერში, არა ქართველის მიერ, ანუ ვიღაცა ინგლისელი, ამერიკელი მეცნიერებები მუშაობდნენ და სხვათა ზოგიერთი რაღაცა მე მახსოვს ზოგიერთი არასწორად მიაკუთვნეს ქართულ ხელნაწერებს, ამ დროს რაღაცა სხვა აღმოჩნდა. იმიტომ რომ ქართული სპეციალისტი პირველად ჩავიდა მერე, აი პატრიარქის ვიზიტის მერე ჩავიდა მეცნიერების დელეგაცია. მანამდე ქართველები არ ყოფილან. ყველაფერში ესე იყო. პრინციპული იყო იგივე ეკლესიების, ახალი ეკლესიების გახსნაზე. ხა მე მაგალითად ყოველთვის ვეუბნებოდი, რომ მე ბევრი რაღაცა არ მესმის მეთქი, აი რატო ხსნით ახალ ეკლესიას და ძველს მაგალითად არ უკეთებთ რესტავრაციას. ესეც დაძველდება ადრე თუ გვიანო და ის ძველს სახელმწიფომ მოუაროსო.
ის კულტურის ძეგლი არის. ჩვენ ახალს ავაშენებთ. მერე ის ძველიო სხვაგან დგასო, ჩვენ ახალს სხვაგან ავაშენებთ. და მართლა ხა ჩემი მოგონილი ნამდვილად არ არის. ილია მეორე, როდესაც გახდა პატრიარქი, მოხდა ძალიან დიდი აღზევება ხალხის, რომელმაც დაიწყო ეკლესიაში სიარული. მათ შორის ახალგაზრდები, მაგალითად, ჩემი ბევრი მეგობარი იყო სტიქაროსანი. უბრალოდ მოდიოდნენ და ეხმარებოდნენ, იმიტომ რომ სტიქაროსანი არ ყავდა უწმინდეს. ბევრი მეცნიერი დადიოდა, იმიტომ რომ მან შეძლო ეს ურთიერთობა დაემყარებინა ბევრი მიმართულებით. ისტორიკოსები იყვნენ, ფილოლოგები იყვნენ, გეოგრაფიული ნაწარმოებების შესწავლა დაიწყო მაგალითად. იგივე მე ძალიან კარგად მახსოვს, მას იდეა ჰქონდა ტიხრული მინანქრის ტექნიკის აღდგენა. და ჩვენ ჩამოვიტანეთ ტიხრული მინანქარი, ანუ თვითონ მინანქარი ავსტრიიდან, შაუერის ცნობილი კომპანია არის ავსტრიული და ცოტა დაბნეულები ვიყავით, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ ეს შაუერი უშვებს სამი სახის მინანქარს. მინანქარი იგივე შუშაა, გამჭვირვალე, ნახევრად გამჭვირვალე და გაუმჭვირვალე. და რო კითხეს რომელი გინდათ, ყველა. ანუ ლურჯი არის მაგალითად 10 სხვადასხვა ლურჯი და 10-ვე არის გამჭვირვალე, ნახევრად გამჭვირვალე და არაგამჭვირვალე. ყველა. და შეგროვდა ძალიან ბევრი. მე მახსოვს აი თამრიკოს ჰქონდა საწყობში ყუთები ამ ნატეხებივით იყო. როგორც მოგეხსენებათ, ტიხრული მინანქარი ოქროზე ტექნიკა დაკარგული იყო. იმიტომ რომ ბოლოს რამდენადაც მე მახსოვს, სადღაც მე-17 საუკუნის ნიმუშები დაგვრჩა ჩვენ ხელოვნების მუზეუმში და მე-17 საუკუნის მერე ბაჯაღლო ოქროზე ვეღარ აკეთებდნენ, იმიტომ რომ აი ეს ტექნიკა ყველა მინანქარი, ყველა ფერის ლღვება სხვადასხვა ტემპერატურაზე. მათ შორის გამჭვირვალე, გაუმჭვირვალე და ნახევრად გამჭვირვალე. მაგრამ მათი ლღვობის ტემპერატურა უფრო მაღალი არის, ვიდრე ბაჯაღლო ოქროს ლღვობის ტემპერატურა. შესაბამისად, აი ეს ტექნიკა თუ როგორ რჩებოდა ეს ტიხრები ამ ოქროს ზედაპირზე იყო დაკარგული. და მე მახსოვს რამოდენიმე ოქრომჭედელი უწმინდესმა სპეციალურად დაასაქმა, რომელიც მუშაობდა აი ამ ტიხრულ მინანქარზე. საბოლოოდ მიაღწია ამას. და მე მახსოვს პირველი მედალიონი, მე მგონი წმინდა გიორგის ჰქონდა, რომელიც უწმინდეს თვითონ ეკეთა. საქართველოში არ იყო ეტრატის წარმოება და ძალიან დაინტერესდა ამ ეტრატის წარმოებით. ესეც ვატიკანიდან წამოვიღეთ ეს ეტრატი, იმიტომ რომ ჩვენ რასაც ვაკეთებდით ამ ხბოს ტყავზე ძალიან სქელი იყო და აი ამ თხელი დამუშავების ავიღო. ბევრი აინტერესებდა, მაგალითად აინტერესებდა სოფლის მეურნეობის განვითარება აინტერესებდა საქართველოში და ერთხელ დააპირა კიდევაც თხების ჩამოყვანა შვეიცარიიდან, იმიტომ რომ ის შვეიცარიული თხები დღეში 20 ლიტრა რძეს იწველიდნენ. რაღაცას ჩამოქონდა, რაღაცა მცენარეების თესლები, რომ იქნებ ეს ძირითადად მარტყოფში ქონდა ეს სახლი და იქ საექსპერიმენტო სოფლის მეურნეობის ის ქონდა. რამდენადაც მე ვიცი. რელიგია, რადგანაც საბჭოთა კავშირის დროს იდევნებოდა, ჩვენ ძალიან მწირე რაოდენობა ქონდა დავითის, მაგალითად ლოცვანის, კონდაკის. პირველი ბიბლია გამოვიდა სტოკჰოლმში, ბიბლიის თარგმნის ინსტიტუტი იყო, ეხლაც არის, ბორის არაპოვიჩი იყო ამ აღმოსავლური განყოფილების ხელმძღვანელი და რამოდენიმე ქართველ მეცნიერთან ერთად მათ თარგმნეს თანამედროვე ენაზე ახალი აქტი. საკმაოდ წარმატებული თარგმანი იყო, რამდენადაც მე ვიცი, ანუ პირველი თარგმანი იყო ბიბლიის ნაწილის თანამედროვე ქართულ ენაზე.
მაგრამ პრობლემა იყო ამ ახალი აღთქმის შემოტანის. ითვლებოდა არაკანონიერ ლიტერატურად, ანუ ცენზურა არ უშვებდა ამას. და მაგრამ რაღაცნაირად შემოვიტანეთ. შემდგომ უწმინდეს გაუჩნდა იდეა, რომ თუ გამოვიდა ახალი აღთქმა თანამედროვე ქართულად, რატო არ შეიძლება დავაბეჭდოთ საზღვარგარეთ, მაგალითად კონდაკი და დავითი და ლოცვანი, მაგალითად წალკე ან საერთოდ ბიბლია. შვეიცარიაში მან მოახერხა, რომ შვეიცარიის პროტესტანტული ეკლესიათა ფედერაციამ ლუკას ფიშერის თაოსნობით მოკიდა ამას ხელი, იშოვეს სტამპა, დაბეჭდეს და ერთ ჩვენიერ დღეს შვეიცარიაში მოგვიტანეს ერთი 105 ნაბეჭდი, ლოცვანი, დავითი და კონდაკი. შვენიერი გამოცემა იყო, ეს არ იყო თანამედროვე ქართულზე, უბრალოდ გადაბეჭდეს ძველი ჩვენ ჩავიტანეთ, გადაუღეს ფოტო და დაბეჭდეს ძალიან ისეთი კაი ხარისხის. ახლა როგორ უნდა წამოგვეღო? მაგრამ ვერ შემოგვატანინებდა. ჩუმად ვიდებდით ერთი ცალი აქ, ერთი ცალი აქ, ერთი ცალი იმაში, ჩემოდანში, ერთი ცალი იმაში. ხანდახან გვიმართლებდა ხოლმე, გაგვიმართლა, იმიტომ რომ უწმინდესი როგორც წესი ჩვენ მოსკოვიდან დავფრინავდით, ერთადერთი საერთაშორისო აეროპორტი იყო შერემეტიო. უწმინდესი ყოველთვის გადიოდა VIP დარბაზიდან. და ჩვენ არ ვექვემდებარებოდით შემოწმებას, ასე ვთქვათ. ხანდახან მე ვექვემდებარებოდი, იმიტომ რომ უწმინდესი ხვდებოდა ვიღაცა მოსკოვის საპატრიარქოდან როგორც წესი, მიყავდა სასტუმროში და მე პასპორტებით და ბარგით, იმიტომ რომ ბარგი იგვიანებდა. ვრჩებოდი აეროპორტში და მე ბარგით მივდიოდი ხოლმე სასტუმროში. ერთხელაც ესე დავრჩიმე ბარგით და მიპოვეს უკან დამალული რაღაცა, არა იყო, არ მახსოვს და რა გაქვთო უკან? თქვი არაფერი. Что у вас там? Ничего. А ну поднимите. Да. Რაღაცე ნახეს ეს რა არის ეს? თქვი საეკლესიო წიგნი არის, თქვი საეკლესიო დელეგაცია არის. გაქვთო კიდეო? თქვი კი მეთქი. რადგინდათო? თქვი წავიღეთ და უკან მოგვაქვს. ამომაღებინეს ეს, გაგვახსნევინეს მთელი და მე ხო არ ვიცი ხა მე ერთი ისა მაქვს ჩემოდანი და უწმინდეს ქონდა 10 ჩემოდანი და მე მაგას ვერ გავხსნით კი. რაც ჩემია, კი ბატონო ნახეთ, სხვას ვერ გავხსნი. ჩემთან რაღაცა იდო რაღაცა 10 ცალი რაღაცა ეს დადეს აღწერეს. ესე ნელ-ნელა ჩამოვზიდეთ ის. ისინი ჩამოდიოდნენ, ჩამოქონდათ ყოველ წასვლაზე, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად დავდიოდით უწმინდესი როგორც მინიმუმ 2-ჯერ დადიოდა შვეიცარიაში, იმიტომ რომ ერთი იყო ცენტრალური კომიტეტის ხდომა და აღმასკომის ხდომაზე როგორც პრეზიდენტი უნდა ყოფილიყო. გარდა მაგისა ოფიციალური ვიზიტები და ესე თანდათან ჩამოვზიდე. ძალიან მოწესრიგებული ადამიანი იყო. ძალიან ორგანიზებული იყო და უყვარდა ყველაფერში წესრიგი. ერთხელ მე მგონი 1980-91 წელი იყო. პირველად ვნახეთ კომპიუტერი. ყველას ყვა ჩამოგვივარდა, პატრიარქსაც ძალიან გაუკვირდა, იმიტომ რომ მანამდე ბელა ბეჭდავდა მანქანაზე. და ერთხელაც გავისეირნეთ ქალაქში და შევედით ტექნიკის მაღაზიაში, ჟენევაში, შვეიცარიაში. გითხეთ რა ღირსო კომპიუტერია. აღმოჩნდა 300 ფრანკი, ძალიან კარგად მახსოვს. 300 ფრანკი იმ დროს იყო რაღაცა 300 ამერიკული დოლარი. გათანაბრებული იყო. არა ყოფილა ძვირიო, რატომ მეუბნებიან ყველანიო, რომ ძალიან ძვირია. არ არის ესეთი ძვირი უსაშველო. შეიძლება საპატრიარქოსო ერთი კომპიუტერი კონდეს. თქვენ ნამდვილად შეიძლება ერთიც კი არა 10 უნდა კონდეს მეთქი.
აქ საერთოდ გაგებაში არ არის არავინ კომპიუტერი საერთოდ რა არის. ხო გიგებთ პირველად ნახეთ ეს კომპიუტერი და ფოტოც არის, სადაც ზის იქ ეკლესიათა მსოფლიო საბჭოს ჟენევაში და ისეთი გაბწყინებული სახე აქვს, რომ ბეჭდავს იმას აჭერს და ეკრანზე ჩანს ნაბეჭდი. ნუ რა თქმა უნდა ლათინურად, იმიტომ ქართული შრიფტი იქ არისო. უთარგმნეთ, რომ იცის საქართველო რა არის, იქიდან ჩამოვედით. ნუ იმ კაცმა გამყიდველმა უთხრა ვიციო და იცის, რომ ეს საბჭოთა კავშირი არის. თქვა ვიციო. ხო და უთხარით, რომ აი საბჭოთა ტელევიზორი გვაქვს ჩვენო სახლში. ფერადი, რუბინი. კითხეთ, ეს რო შევერთოთ კომპიუტერი ჩვენ ტელევიზორს იმუშავებს? მე გადავთარგმნე. იმ კაცმა ვერ გაიგო. ფერადი ტელევიზორი გვაქვს რუბინი. ეს რო შევერთოთ ამას იმუშავებს? უთხარი უკვე. არ ეუბნებით. სწორედ, იმიტომაც არ ესმის. და ხელით აჩვენებს და ეუბნება თვითონ, რომ ეს რო შევერთოთ რუბინი. Verstehen? გერმანული იცოდათ. ბოლოს მოწყინდა თვითონ და პირველად გავიგე მაგისგან ეს სიტყვა, რამდენჯერმე მე იმეორებდა ხოლმე, როგორც აღმოჩნდა ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, შეურაცხყოფა იყო, მაგისტრის შეურაცხყოფელი იყო ეს შტერიაო. რა უნდა მაგას მაღაზიაში და ნუ ეს ძალიან გული დაწყდა იმ საღამოთი ჟან-პიერ ჟორნო იყო ჟენევის პროტესტანტული ეკლესიის წინამძღვარი და ჟან-პიერ ჟორნოს უყვება ამას რომ კომპიუტერის ყიდვა გვინდოდაო და ნუ სამ გაუკვირდა და ხო მეთქი ვერ გავაგებინეთ ასჯერ აუხსენით და ხურიაო წავიდეთო მე და თქვენო ხვალო და იმას ვქნათო გავიგოთ რა მოხდაო და რომ მივედით მაღაზიაში მაგრამ ხო თქვა რომ ალბათ ინგლისური არ იცოდაო წინდეს უთხრა და მე ფრანგულით დაველაპარაკებია ხო და სხვა ადამიანი იყო იქ მაღაზიაში და რა გინდოდათო და მე ვთხარი აი ეს კომპიუტერი ჩვენ ვკითხეთ იმუშავებს თუ არა საბჭოთა ტელევიზორთან თუ შევერთოთ და ემან ეს შეუხედა ეს ჟურნალს ესე მიყურებს რომ ვერ გაიგეს ორივე ძალიან დაიბნა ერთმანეთს უყურებენ მე შევხედავენ და ეს ჟურნალი მეუბნება რომ ეს არ არისო კომპიუტერია აბა რა არის მეთქი ესო კიბორდი არის კლავიატურა ანუ ჩვენ კლავიატურას ვყიდვით ტელევიზორში შესაერთებლად და გამოვა კომპიუტერი. ის რომ არსებობს მონიტორი ცალკე, რომელსაც ვხედავთ და გვეგონა რომ მონიტორი არის ტელევიზორი, ჩვეულებრივი და ჩვენი ტელევიზორი ბევრად უკეთ გამოიყურებოდა ვიდრე მაგათი მონიტორი. და პროცესორი რო იყო ეს Pentium 1 იყო პირველი კომპიუტერი, რომელსაც ეს პროცესორი ქონდა ხელა 5 მაგიდის ქვეშ იმის არსებობა საერთოდ არც ვიცოდით თუ იყო. ანუ ჩვენ ვყიდულობდით ჩვეულებრივ კლავიატურას, რომელიც გვეგონა კომპიუტერი, რომელსაც შევერთებდით ჩვეულებრივ ტელევიზორს ფერადს, იქ შავ-თეთრი ჰქონდათ, შვეიცარიაში ჩვენ ფერადი ჰქონდა და ის იმუშავებდა როგორც კომპიუტერი. გიყიდითო კომპიუტერს ამ ჟან-პიერ ჟორნომ თქვა და არაო ჩვენო კომპიუტერი არ გვჭირდება, იმიტომ რომ მაშინ აკრძალული იყო ამ კომპიუტერი. ბაო რა გინდათო მაშინ და ფაქსიო და ფაქსი გვიყიდეს. და ესეც იყო ძალიან დიდი ის იყო, რომ აი ერთი ქავალი აქ შედიოდა, იქ გამოდიოდა ზუსტად იგივე და სწავლის. მე საინტერესო იყო, რომ უწმინდესის დროს აი ამ შვეიცარიაში ხშირმა ვიზიტებმა საკმაოდ დიდი ინტერესი გამოიწვია შვეიცარიაში საქართველოს მიმართ. და მაშინ დაარსდა ქართველ მეგობართა საზოგადოება შვეიცარიაში, რომელიც აერთიანებდა შვეიცარიელებს. სხვადასხვა ასე ვთქვათ ჯგუფის შვეიცარიელებს, რომლებსაც სხვადასხვა
მიმართულებით ჰქონდა საქართველოსთან დამოკიდებულება. მაგალითად, ერთი ჯგუფი იყო ქართველოლოგების, ოდესღაც იყო ესეთი ქართველი კიტა ჩხენკელი, რომელიც ჩავარდა ომის დროს ტყვედ და შემდგომ დარჩა გერმანიაში და მათ შორის გრიგოლ რობაქიძე დაეხმარა მას გადასულიყო შვეიცარიაში. და შვეიცარია ნეიტრალური იყო. ცხოვრობდა ცურიხში და შემდგომ ცურიხის უნივერსიტეტში დაარსა ქართული ენის სექტორი, არა ფაკულტეტი. რა თქმა უნდა, მაშინ არავის არ აინტერესებდა ქართული ენა და ყავდა სამი მოწაფე ქალი. ერთი იყო იოლანდა მარჩევი, შვეიცარელი იყო, ლეა ფლური იყო ფრანგი და რუთ ნოიკომი იყო ასევე შვეიცარელი. შეყვარებულები იყვნენ ამ კიტა ჩხენკელში, გარდა იმისა, რომ ქართულში. ეს იოლანდა მარჩევი იყო საკმაოდ დიდარი შვეიცარული ოჯახიდან და საკუთარ სახლში მათ დაარსეს ქართული სტამბა, რომელსაც დაარქვეს მერანი ფერლაკი იყო ესეთი. ყავდათ ძაღლი, რომელსაც ერქვა მურა და სპეციალურად ამერიკაში შეუკვეთეს საბეჭდი მანქანა ქართული შრიფტით. პირველი საბეჭდი მანქანა იყო ქართული შრიფტით. ვეროტაიპერი იყო ესეთი ამერიკული კომპანია, რომელმაც სპეციალური შეკვეთით გააკეთა ეს მანქანა. აი ამ მანქანაზე მათ კიტასთან ერთად იმუშავეს და შექმნეს პირველი ქართულ-გერმანულ-ქართული ლექსიკონი, რომელიც დღესაც ითვლება ერთ-ერთ საუკეთესო გერმანულ-ქართულ ლექსიკონად. გარდა მაგისა, მათ თარგმნეს ვაჟა-ფშაველა, ილია ჭავჭავაძე, უამრავი თანამედროვე, მაგად გარშემო შემოიკრიბა შვეიცარიელები, რომლებიც დაინტერესდნენ ქართული ლიტერატურით. ცალკე რადგანაც პატრიარქი იყო, უწმინდესი იყო ამ ეკლესიათა მსოფლიო საბჭოს პრეზიდენტი და ხშირი ურთიერთობა ჰქონდა შვეიცარიის პროტესტანტულ ეკლესიათა ფედერაციასთან, ცალკე ამ ეკლესიის ფედერაციის ხალხი შეიკრიბა ამ ქართველ მეგობრების ასოციაციაში. და კიდევ ერთი საინტერესო შტო იყო შვეიცარიელები, რომლებიც გაურკვეველი მიზეზის გამო მე-19 საუკუნის დასაწყისში გადმოსახლდნენ საქართველოში. ეს იყო შვეიცარიის რეგიონიდან აპენცელი არის ესეთი რეგიონი, იქიდან იყვნენ წამოსულები ეს შვეიცარიელები. ეგენი ცხოვრობდნენ ძირითადად აი ამ გერმანულ სოფლებში, ამ ლილიანფელდში, როზენფელდში და იმაში, ბოლნისში და იმაში, გერმანელებთან ერთად დასახლდნენ. ეს იყო კიდე ერთი შტო გერმანელების, რომელსაც რაღაცა კონტაქტი ჰქონდათ საქართველოსთან, მათი შვილები. ამ შვეიცარიის ეკლესიათა ფედერაციამ საკმაოდ ბევრი რაღაცა გააკეთა საქართველოსთვის და საქართველოს ეკლესიისთვის. ძალიან გვეხმარებოდნენ ბევრ რაღაცაში. ჯერ ერთი ბევრი რაღაცა რა მაქვს ხედველობაში, რომ ბევრი კარი გაგვიღეს ჩვენ, როგორც აქ საქართველოში, ისევე საზღვარგარეთ. ძალიან დიდი სამუშაო პატრიარქმა ჩაატარა იერუსალიმში ჯვრის მონასტრის მიმართულებით. იგივე მანამდე ძალიან პრაქტიკულად არ იყო კონტაქტი საქართველოს მართლმადიდებლურ ეკლესიასა და კათოლიკურ ეკლესიას შორის. პირველი შეხვედრა ფიზიკური საქართველოს პატრიარქსა ისტორიულად და რომის პაპს შორის იყო უწმინდესისა და იოანე პავლე მეორის შეხვედრა მანამდე რომში, იმიტომ რომ იერუსალიმში მიდიოდა და იერუსალიმთან ჩვენ მაშინ არ ქონდა დიპლომატიური ურთიერთობა და რომში ჩაფრინდა და იქ მივიღეთ ვიზები იერუსალიმის. სხვანაირად ვერ ჩახვიდოდი იქ. მაგალითად, მან გააკეთა ის, რომ რამოდენიმე ადამიანი გაიგზავნა რომში აკადემიაში სასწავლებლად. ხო, რეგენსბურგში გაუშვა რამოდენიმე კაცი სასწავლებლად გერმანიაში. იგივე კათოლიკურ ეკლესიის ინსტიტუტი იყო ეს რეგენსბურგის ინსტიტუტი.
ანუ თანდათანობით ეს ასე ვთქვათ კონტაქტები, ეს ურთიერთობა გაღრმავდა და მე ვთვლი, რომ საქართველოს ეკლესიის საკეთილდღეოდ. იმიტომ რომ ესეთი ის იყო თავიდან გეგმა, ეხლა არაფერი დასამალი არ იყო, იმიტომ რომ ქართველებს საბჭოთა პასპორტით არ შეესვლებოდათ იერუსალიმში. შესაბამისად იყო გეგმა, რომ ეს ბიჭები დაამთავრებენ აკადემიას, მიიღებენ ვატიკანის პასპორტს, რომელიც გზას გაუხსნიდა თავისუფლად იერუსალიმში შესვლას და იქ იერუსალიმის პატრიარქთან შეთანხმებით აღდგებოდა ქართულ ენაზე წირვა-ლოცვა. ეს მოხდებოდა თანდათანობით, ნელა-ნელა, ანუ ხალხის შეჩვევით. ანუ უწმინდეს ესეც ჰქონდა, რომ მას ჰქონდა პროგრამა მინიმუმი, მას ჰქონდა პროგრამა მაქსიმუმი. და ბევრ რაღაცას არ ამბობდა, მაგრამ მას თავიდან ბოლომდე ჰქონდა ზუსტად განსაზღვრული ის სცენარი, რომლითაც უნდა წასულიყო ბოლო შედეგის მიღწევამდე. და ეს აბსოლუტურად გააზრებული ჰქონდა და აი ამ გზას მისდევდა ყოველთვის ძალიან ისე პედანტურად, ძალიან აი ესე ნაბიჯს, რომ მერე დიდი რაღაცა შედეგი მიგვეღწია. უწმინდესი მთელი თავისი მოღვაწეობის მანძილზე მან შექმნა ქართული საეკლესიო ეპოქა. ანუ არაფრისგან ეკლესია აღორძინდა და მიაღწია იმას, რომ რაც იყო მანამდე და რაც მის დროს იყო როგორც დღე და ღამე.